მშვიდობის პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე ახალ ამბებს ხატი ეკვათაზე და ლევან ჯავახიშვილი გაგაცნობთ. საღამო მშვიდობის. სოფლიოს საგანგებო რეჟიმის ზღვარზეა შემოდგომა შესაძლოა უფრო ტრაგიკული იყოს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის შემაშფოთებელი პროგნოზი და უმართავი პროცესების მოლოდინი. პანდემიის საჭიროებებს მორგებული ანტიკრიზისული ბიუჯეტი. მოქალაქეთა ეკონომიკური და სოციალური საჭიროებებისათვის დაზოგილი 600 მილიონზე მეტი. კამრების შემოჭერის პოლიტიკა ყველა სახელმწიფო უწყებას ეხება. ნაციონალური მოძრაობის მორიგი პროვოკაცია ამჯერად აჭარის უმაღლეს საბჭოში. ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელის წლიური ანგარიში ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. თორნიკე რიჯვაძე ოპოზიციას საბოტაჟში ადანაშაულებს. ნატო ჩხეიძე დაწინაურდა ოქუაშვილის მეუღლე ნიკა მაჭუტაძის პარტიის ლიდერი ხდება. პოლიტიკური თანაცხოვრება პოლიტიკურ მტერთან და სააკაშვილის კლასტერის ღირებულებები. თავდაცვის სამინისტროს ამბიციური პროექტი ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით საქართველოს თავდაცვის ძალების კუთვნილი ავიატექნიკა მოდერნიზაციას გაივლის. წავე დისკუსია პარლამენტში ნათია სონღულაშვილი ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტი ნატა მახვილაძე გვეტყვის რა დაზოგა მთავრობა. ეროვნული გამოცდები პანდემიის პირობებში წესებს მანჩი გაბელი აგვიხსნის. პოკერი ასოცნებები და ეგრეთ წოდებული ერთობის გაუგებრობა ნინო არღულიანი ამ თემით შემოგვიერთდება. პანდემია არ დასრულებულა, ნუ მიეცემით თვითკმაყოფილებას ეს ყველაზე დიდი საფრთხეა. ასეთია გზავნილი საქართველოშიც და მსოფლიოშიც. ვირუსი არ დამარცხებულა და ახლა მობილიზაცია კიდევ უფრო მეტად არის საჭირო. შეზღუდვების მოხსნა არ ნიშნავს ყველაფრის კეთების უფლებას და წესების დავიწყებას. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის შეფასებით გლობალური მასშტაბით ვითარება გაუარესდა. მხოლოდ ბოლო 9 დღეში კორონავირუსის 100,000 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. საქართველოში COVID-19 ამ დროისათვის 119 პაციენტი ეკრძვის. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ კორონავირუსის მორიგი შეტევა უფრო მძიმე იქნება მეორე ტალღას შემოდგომაზე ველით და დიდი ალბათობით ის სხვა ინფექციური დაავადებების ეპიდემიებსაც დაემთხვევა. შესაბამისად, ზეიმის ნაცვლად ახალი გამოწვევებისთვის მზადების დროა. პანდემია რომ გრძელდება ეს დღეს პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ შეახსენა საზოგადოებას. მაკა აბულაძეა პირდაპირ ეთერში. ლევან, ზეიმის დრო ნამდვილად არ გვაქვს, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონული დირექტორი კორონავირუსის მეორე მომაკვდინებელ ტალღას აანონსებს. ჰანს კლუგე ახლა ევროპულ ქვეყნებს ურჩევს შემოდგომამდე დარჩენილი დრო გამოიყენონ, ჯანდაცვის სისტემები გააძლიერონ და გაზარდონ საავადმყოფოებისა და ინტენსიური თერაპიების განყოფილებების შესაძლებლობები. ჰანს კლუგე უშვებს იმასაც, რომ ქვეყნები, რომლებიც პანდემიის დროს ნაკლებად ზარალდნენ მეორე ტალღა მათთვის საკმაოდ რთული აღმოჩნდეს. მაშინ როცა მსოფლიო უხილავ მტერთან ბრძოლის საკმაოდ რთულ ეტაპზეა და მას მოწმობს რეგიონში არსებული ვითარებაც, ბუნებრივია სიმშვიდის საფუძველი არც საქართველოს აქვს. მედიკოსები დღეს მოსახლეობას საკმაოდ მკაცრი ტონით კიდევ ერთხელ ახსენებენ, რომ ვირუსთან ბრძოლა არ დასრულებულა და შესაძლოა ვითარება ყოველ წუთს შეიცვალოს. თანაც ისე, რომ ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების აუცილებლობა კვლავ დღის წესრიგში დადგეს. კორონავირუსი არ დამარცხებულა, ბატონებო. პანდემია გრძელდება მსოფლიოში და უყურებთ, ხო, ბრაზილიაში რა ხდება, რუსეთში რა ხდება, ჩვენს მომიჯნავე ქვეყნებში რა ხდება. არ დამარცხებულა ეს ინფექცია და ძალიან გთხოვთ ყველას, რომ ნუ გავთამამდებით. პანდემიას მარტო საქართველო ვერ დაამარცხებს. პანდემია თელმა მსოფლიომ ერთად უნდა დაამარცხოს. ნუ მივეცემით ახლა თვითკმაყოფილებას, რომ საქართველომ თითქოს გაიმარჯვა იმაზე, რა ქვია, კორონავირუსზე და შეგვიძლია ახლა ყველაფერი გავაკეთოთ. არა. არ უნდა ჩავარდეთ იმ ეიფორიაში, რომელშიც სამწუხაროდ ჩავარდით, რომ აი ჩვენ წარმატებით დავძლიეთ პირველი ეტაპი და საფრთხე არ გვემუქრება. აი ეს არის ცდარი, ეს არის ის, რამაც შეიძლება ჩვენ მიგვიყვანოს სიტუაციის გაუარესებამდე. კორონავირუსის დამარცხებაზე საუბარი, რომ ნადრევია და ახლა მობილიზაციაა საჭირო, ამაზე პრემიერ-მინისტრმაც ისაუბრა. დღეს COVID-19-ის 8 ახალი შემთხვევა დადასტურდა, საიდანაც 3 მედიკოსი, დანარჩენი 5 კი სხვადასხვა კლასტერის კონტაქტებია. საბოლოო ჯამში კი რეკომენდაციები უცვლელია. კორონავირუსთან ბრძოლა გრძელდება და აუცილებელია წესებს ან კანონებს დავემორჩილოთ. საუბრები ეპიდემიის დამარცხებასთან დაკავშირებით, როგორც მინიმუმ უკიდურესად ნაადრევია.
მთავრობის მეთაურს დღეს კიდევ ერთხელ მოუწია საზოგადოებისთვის ეთქვა, რომ კორონავირუსი არსად წასულა, უხილო მტერთან ბრძოლა გრძელდება და ახლა პასუხისმგებლობა თითოეულ მოქალაქეს ეკისრება. პრემიერ-მინისტრმა ეკონომიკური საბჭოს ხდომა COVID-19-ის ახალ დადასტურებულ შემთხვევებზე საუბრით დაიწყო. დღეს ქვეყანაში ინფიცირების 8 ახალი შემთხვევა გვაქვს, თითქოს არ არის ახლა ეს 8 შემთხვევა. ბევრი მეტიც ქონია, მაგრამ სამწუხაროდ ამ 8 შემთხვევიდან 3 შემთხვევა გახლავთ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები. ფაქტობრივად ჩვენ კიდევ ერთხელ ვწმუნდებით, რომ მობილიზაციის კიდევ უფრო მაღალი ხარისხი გვმართებს. ინფიცირებული მედიკოსები ბოჭორიშვილის კლინიკის თანამშრომლები არიან. ეს არის ამ კლინიკაში მედპერსონალის ინფიცირების პირველი შემთხვევა. ცნობილია წყაროც ინფიცირებულ პაციენტთან კონტაქტი. ახლა მედიკოსები იზოლირებულები არიან და გამოკვლეულია მათი სავარაუდო კონტაქტებიც. უმაღლეს დონეზე ხდებოდა კურნალობა, ეპიდემიოლოგიური რისკების დაცვა, მაგრამ ჩვენ მოგვიწია სამწუხაროდ არაადეკვატურ ერთ-ორ პაციენტთან ურთიერთობა, რომელსაც არაადეკვატური ქცევები ჰქონდა ფსიქიური პრობლემების გამო, ჰქონდა პერსონალთან პირადი შეხება, მოხდა ისე, რომ 3 პერსონალი, ეს არის ექთანი და სანიტარი, ერთი და იგივე ცვლის, დაინფიცირდა. თუმცა კლინიკაში დაცულია ზომები, ეს პერსონალი არის იზოლირებულად. გარდა ინფიცირებული მედიკოსებისა, ცნობილია დანარჩენი 5 პაციენტის ინფიცირების წყაროც. ერთი არის ბოლნისის დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტი, 2 არის მარნეულის დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტი, 2 გახლავთ კიდევ საკარანტინო სივრციდან შემოტანილი, ანუ იმპორტირებული, მაგრამ ქვეყანა არ ვიცი. რესპუბლიკური საავადმყოფო კი სავარაუდოდ 15 ივნისიდან მუშაობის ჩვეულ რეჟიმს დაუბრუნდება. კლინიკაში ამჟამად COVID ინფიცირებული 3 პაციენტი რჩება. აქედან კი 2-ის გამოჯანმრთელებას მედიკოსები უახლოეს პერიოდში ელოდებიან. ჩვეულ რეჟიმზე გადასვლის საშუალებას ალბათ მოგვეცემა. ამის ოპტიმიზმის ასეთ საშუალებას გვაძლევს ის გარემოება, რომ თანდათანობით ჩვენთან გამოჯანმრთელებლების რიცხვი ბევრად გადააჭარბა უკვე დაავადებულების რიცხვს, სულ 3 პაციენტი დაგვრჩა. ოფიციალური მონაცემებით ამ დროისთვის საქართველოში COVID-19-ის 818 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს. აქედან 686 გამოჯანმრთელებული. რეკომენდაციები კი უცვლელია. კორონავირუსთან ბრძოლა გრძელდება და აუცილებელია დავემორჩილოთ წესებს. სიფრთხილისაკენ მოწოდებები ისმოდა პარლამენტშიც პოლიტიკურ განცხადებებს დღეს კორონავირუსის თემის გარეშე არ ჩაუვლია. დეპუტატებმა წარმატებით გადალახულ პირველ ეტაპზე ისაუბრეს, თუმცა ხაზგასმით აღინიშნა, რომ ეს მოდუნების საფუძველს არ გვაძლევს და რეკომენდაციების გათვალისწინება ისევ აუცილებელია. ამ დრომდე ჩვენ კრიზისი ვფიქრობ სწორად მართეთ, გვაქვს დაინფიცირების ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი მსოფლიოში. გონია რომ მაინც ზედმეტად მოვეშვით, ვარღვევთ ფიზიკურ დისტანცირებას, ხშირად არ ვხმარობთ პირბადეებს. სწორედ ამიტომ შემოვიტანეთ გუშინ რეგულაცია, მაგრამ იყო სპეკულაციები. თითქოს ავტორები არ ითვალისწინებენ იმას, რომ დაბალი შემოსავლისა მოსახლეობის დიდი ნაწილი და ნამდვილად ასია და არ ითვალისწინებენ იმას, რომ ეს არის მათთვის ძვირი ესაჯარებო სანქცია. თუ ვინმეს ამის საშუალებაც არ აქვს, სახელმწიფო უზრუნველყოფს, რომ მოწყვალ ჯგუფებს კონდეს ხელმისაწვდომობა ამ მნიშვნელოვან ინსტრუმენტთან. მისამნების წესი აღვადგინეთ. ხელის ჩამორთმევა, ჩახუტება გადაკოცნით. მინდა კიდევ ერთხელ ვთხოვოთ ყველას. უფრო გულწრფელი მისამნებაა და უსაფრთხო მისამნებაა დავიტოვოთ ისევ, ვიდრე საფრთხე შეუქმნათ როგორც საკუთარ თავს, ისე სხვებს. მე ვფიქრობ, თხილად უნდა ვიყოთ სასწრების გახსნაზე, მით უმეტეს იმ გეოგრაფიულ რეალობაში, როცა ჩვენ სამეზობლოში საკმაოდ დაბინძურებულია ეპიდემიოლოგიურად არაერთი ქვეყანა და არა მხოლოდ სამეზობლო. ჩვენ გადავედით კორონავირუსთან ბრძოლის ახალ ეტაპზე და ჩვენ გვიწევს ყოველ ჯერზე ადაპტირება ამ ვირუსთან ბრძოლაში. სწორედ ამას ემსახურება ის რეგულაციებიც, რომელიც არის წარმოდგენილი, დავიცვათ ჩვენი საზოგადოება იმ ადამიანებისგან, ვინც უგულებელ ყოფენ წესებს, თითქოს
ქუჩაში ჰაერზე გადაადგილების დროსაც კი ვინმე აიძულებს ვინმეს რომ პირბადე ეკეთოს, ეს არის ტყუილი და ეს არის სპეკულაცია. შეზღუდვა რეგულაციები არ არის კომფორტული, თუმცა ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ გავრისკოთ ჩვენი საზოგადოების სიცოცხლე და ჯანმრთელობა. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 50 ლარი არ უნდა იყოს და უნდა იყოს 20 ლარიანი ფულადი ჯარიმა, რათა ეს იყოს რაციონალური და მძიმე ტვირთად არ დააწვეს ჩვენ საზოგადოებას. მიუხედავად ამ ძალიან რთული პერიოდისა, ჩვენ შევძელით და მსოფლიოს მასშტაბით ნომერ პირველი უსაფრთხო ქვეყნის სტატუსი მოვიპოვეთ. ეს არის სხვადასხვა გამოცემებში, Washington Post-ში, საქართველოს პანდემიისგან თავშესაფრის კუნძულად დასახელებული Forbes-ის 15-ელში, სადაც პანდემიის შემდგომ დასვენება ღირს ნომერ პირველი ქალაქი თბილისი და შემდგომ ბათუმი და ეს ყველაფერი არის შედეგი იმ რამდენიმე წლიანი გრძელვადიანი დაგეგმილი პროექტებისა, რასაც ჩვენ ვანხორციელებდით. ჩვენთვის დღეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი რჩება პრინციპი აღმოაჩინე ის, რაც შენია. ადგილობრივი ტურიზმი იქნება უმნიშვნელოვანესი წილი ჩვენი ქვეყანაში ამ წელს ტურიზმის შემოსავლებიდან და მინდა ყველას მოგიწოდოთ, რომ დაისვენოთ საქართველოში. განვითარებული საგზაო ინფრასტრუქტურის გარეშე შეუძლებელია მოიზიდო უცხოური ინვესტიციები, რამდენადაც სატრანსპორტო და ინფრასტრუქტურული პროექტები არის მნიშვნელოვანი ტექნიკური საფუძველი ბიზნეს და საინვესტიციო გარემოსთვის და შემდგომი ეკონომიკური ზრდისთვის. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ რიკოთის საუღელტეხილო გზაზე მიმდინარე უპრეცედენტო მასშტაბის პროექტებზე. რიკოთის საუღელტეხილო გზის მშენებლობის პროექტის ფარგლებში მოეწყობა სპეციალური სივრცეები, სადაც მიმდებარე სოფლების მოსახლეობა საკუთარი ნაწარმის გაყიდვის საშუალება ექნება. ამეთანხმებით, რომ ამ პროექტების უწყვეტად და ეფექტურად განხორციელებას ჩვენი ეკონომიკისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს, მით უფრო ახლა ამ პირობებში. პარლამენტში ხარჯების და სტრუქტურული ოპტიმიზაცია მიმდინარეობს. ახალი რეგლამენტი თანამდებობის პირთა ჩამონათვალს ამცირებს. არსებული პროექტის მიხედვით პარლამენტის თავმჯდომარეს 3 მოადგილე ეყოლება. უქმდება საპარლამენტო უმცირესობა და უმრავლესობა. მომდევნო პარლამენტში ძლიერდება ფრაქცია. მის შესაქმნელად 6-ის ნაცვლად პარლამენტის 7 წევრია საჭირო. ასევე ერთი პარტია მხოლოდ ერთ ფრაქციას ქმნის. დამოუკიდებელი დეპუტატის ნაცვლად შემოდის უფრაქციო დეპუტატის სტატუსი. უცვლელი რჩება კომიტეტების რაოდენობა. ცვლილებები რეგლამენტში მნიშვნელოვან ფინანსურ რესურსს დაზოგავს. თუ არ გინდათ პროგრესი, დარჩით რეგრესში. ასე მიმართა მწვავე დისკუსიის ბოლოს ოპოზიციას ირაკლი კობახიძემ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა რეგლამენტში ცვლილებებს ჯანსაღი უწოდა და ოპონენტებს კიდევ ერთხელ განუმარტა, რით იქნება განსხვავებული მომდევნო მოწვევის პარლამენტი ამ სიახლეების გათვალისწინებით. განხილვას ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო არ დასწრებიან. ნათია სონღულაშვილი გვერდება საკანონმდებლო ორგანოდან. სიახლე არის არსებულ პროექტში ირაკლი კობახიძის განცხადებით გადამავალდებულებაში გაიწერება, რომ ერთჯერადად საარჩევნო ბლოკში შემავალ პარტიებს, რომლებსაც პარლამენტში ეყოლება 7 ან 7-ზე მეტი წარმომადგენელი, შეეძლებათ ფრაქციის შექმნა. ზოგადად ერთი პარტია ქმნის ერთ ფრაქციას, სწორედ ფრაქციის შექმნასთან დაკავშირებით ჰქონდათ შენიშვნები ოპოზიციის წარმომადგენლებს. დამოუკიდებელი დეპუტატები ამბობენ, რომ პარტია, რომელიც პარლამენტში ვერ შეიყვანს 7 წევრს ვერ ქმნის ფრაქციას და ეს არის უსამართლო. ირაკლი კობახიძემ მათ კონსტიტუციასა და საერთაშორისო პრაქტიკაზე მიუთითა. სხვადასხვა ბლოკიდან პარტიით არჩეულ წევრებს არ შეუძლიათ ერთი ფრაქციის ჩამოყალიბება. რატომ არის ამის აუცილებლობა? სასურველი იქნება, რომ პირიქით ხელი კი არ შეუწყოთ, რომ დამოუკიდებელი დეპუტატი ცალკეულ ერთეულად დარჩეს. არამედ პირიქით სწორი იქნება, მივცეთ საშუალება, რომ გაერთიანდნენ ისეთ კოალიციებში, რომელიც მეტნაკლებად მათთვის იქნება სასურველი და არ მგონია ამითი რამეს დემოკრატიული ზიანი მივიღოთ, თუნდაც ეკლექტური გაერთიანებები შედგეს. კონსტიტუციაში არ წერია ის, რომ სხვადასხვა პარტიის მიერ ესე ვთქვათ წარდგენილ პარლამენტის წევრებს შეეძლოთ ერთი ფრაქციის შექმნა, იმიტომ რომ ეს თეორიულადაც შეუძლებელი იქნებოდა 5%-იანი ბარიერის გადალახვის შემთხვევაში პარტია წარმოდგენილი იქნებოდა სულ ცოტა 7 წევრით და ბუნებრივია ეს პარტია რომელიც შექმნიდა ფრაქციას შემდგომ უკვე შეუძლებელიც იქნებოდა ის რომ თქვა სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლებისგან დაკომპლექტებული იყო ერთი ფრაქცია. დღეს კონსტიტუციაში მოქმედებს პრინციპი ერთი პარტია, ერთი ფრაქცია. შეგიძლიათ ამოიღოთ მათ შორის განმარტებითი ბარათი, რომელიც თან ერთვოდა ჩვენს მიერ დამტკიცებულ საკონსტიტუციო რეფორმას და იმ განმარტებით ბარათში ზუსტად ამ სიტყვებს ამოიკითხავთ. აქ ერთჯერადი გადახვევა, როგორც მოგეხსენებათ, 5%-იანი მაგურად არის 1%-იანი ბარიერი და ერთჯერადად არის დაშვებული ბლოკები. არაკონსტიტუციურობაზე საუბარი არის სამწუხაროდ სპეკულაცია ან არაკომპეტენტურობის
გამოვლინება. ჩვენს პარლამენტში გვაქვს ჩამოყალიბებული ძალიან მახინჯი პრაქტიკა. დღეს საქართველოს პარლამენტში მოქმედებს 12 ფრაქცია. რასაც ითხოვს ზოგიერთი კოლეგა, ეს არის ამ მახინჯი პრაქტიკის შენარჩუნება. რაც ბუნებრივია მიუღებელია. ჩვენ თუ გინდა პროგრესი და არა რეგრესი, ბუნებრივია უნდა გავყოთ პროგრესის გზას. ერთ-ერთმა კოლეგამ თქვა, რომ შეიქმნას ფრაქციები თუნდაც ეკლექტურიო. აი აქ არის ზუსტად რეგრესისკენ მიდრეკილება. ეს ცვლილებები უზრუნველყოფს იმას, რომ პარლამენტს ექნება ბევრად უფრო რაციონალური სტრუქტურა, ვიდრე აქვს დღეს. თუ არ გინდათ პროგრესი, დარჩით თქვენს რეგრესში. დისკუსია გამოიწვია კახაკუჭავას შეთავაზებამ ვიცე-სპიკერმა საერთაშორისო პრაქტიკაზე დაყრდნობით თქვა, რომ უმჯობესია კომიტეტებში მონაწილეობდნენ კომიტეტების წევრები, რათა დისკუსია იყოს უფრო საქმიანი და რაციონალური. სხვა პირების მონაწილეობის სურვილის შემთხვევაში მათ უნდა მიმართონ წერილობით კომიტეტებს. ოპოზიციამ კუჭავა გააკრიტიკა იმაზე, რაც მას არ უხსენებია, მიუხედავად იმისა, რომ კახაკუჭავას არაფერი უთქვამს სხდომის დახურვის შესახებ და ასევე ის არ შეხებია საქმიანობის გამჭვირვალობას. ოპოზიციამ სწორედ ამ მიმართულებაზე გაამახვილა ყურადღება. ეს საკითხი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, ჩვენ დონორ ორგანიზაციებთან ერთად, საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, თუ რომელიმე საკითხი განსაკუთრებული მნიშვნელობისაა და ყურადღების ცენტრშია, მით უმეტეს თუ რაღაც ხმაურის, ესე ვთქვათ, ატეხვა უნდა ვინმეს ამაზე, შემოდის ხოლმე 50-60 კაცი კომიტეტის ხდომაზე. ვიცით, ფრაქციებს საშუალება წინასწარ, როდესაც იციან დღის წესრიგი ამა თუ იმ საკითხზე აქვს სურვილი დამატებით წარმოადგინონ კანდიდატი, 1-2 ადამიანი და კონკრეტული დროის შეთანხმების მიხედვით დააყენონ საკითხი, რომ დამატებით კომიტეტის არაწევრი ფრაქციიდან ესა და ეს ადამიანი დაესწრება. ამ პარლამენტს ერთი რამე თუ შეუძლია თქვას და რამით დაიტრაბახოს, არის ის, რომ არის ღია გახსნილი. თქვენ ხართ ღია მმართველობის საბჭოს თავმჯდომარე, რომელმაც უნდა უზრუნველყოს მეტი გახსნილობა და ხელმისაწვდომობა და არა დახურვა. ესე მგონია, რომ კითხვას არ მოусმინთ ჩემ დასმულ კითხვასთან შეთავაზებას და პასუხებს ააკეთებთ ისე, როგორც თქვენ გინდოდა წარმოგედგინათ. პირველ რიგში არსად არ მიხსენებია არც კომიტეტის დახურვაზე, მით უმეტეს რამენაირად შეზღუდვაზე გამჭვირვალეობის, ერთადერთი რაც ვახსენე იყო, იქნებ ვიმსჯელოთ, უფრო ეფექტიანი გახდეს ჩვენი კომიტეტების მუშაობა. ზოგი კომიტეტის ხდომა აბსოლუტურად უსაფუძვლოდ გრძელდება ხოლმე 5-6 საათი და არ არის არანაირად დაკავშირებული საგნობრივ განხილვასთან. არ დამავიწყდება ჰაერის განხილვაზე, დათვის ბელზე გვეკითხებოდნენ ხოლმე. მან ვიფრებდა თუ შეიძლება ასე თქვას, ქართული დემოკრატიისა და ლიბერალიზმის ერთი ასეთი ტრენდი, რომ ლოზუნგი არის მიიღე განსხვავებული, მაგრამ ჩემგან განსხვავებული არ გაბედო. მე ვერ გავიგე კახაკუჭავამ რა თქვა, ასეთი გაუგებარი. სამი ტიპი არსებობს დისკუსიის. ერთი, როდესაც ორი ადამიანი ერთმანეთს ასუზიარებს და ერთს უნდა მეორეს დაუმტკიცოს, რომ ის არის მართალი. მეორე, როდესაც ორივე მიცის, რომ შეიძლება ვერავინ ვერაფერს ვერ დაუმტკიცოს, მაგრამ ამ საუბარში შეიძლება რაღაცა პოზიტიური გამოჩნდეს და მესამე, როდესაც არც ერთს აინტერესებს ერთისა და არც მეორეს, მაგრამ მუშაობა მიდის მესამეზე, ანუ გარე აუდიტორიაზე. გახსნილი კომიტეტი ჩვენთან აკეთებს იმას, რომ პირველი ორი არის აბსოლუტურად იგნორირებული და არის აქცენტი მესამეზე. დღევანდელ პლენარულ სხდომაზე საუბარი იყო ვიცე-სპიკერების რაოდენობაზეც, ითქვა, რომ ამ თემასთან დაკავშირებით გაგრძელდება კონსულტაცია და არ არის გამორიცხული, რომ მეორე მოსმენამდე პროექტში გარკვეული ცვლილება შევიდეს. მადლობა, ნათია სონღულაშვილი იყო პარლამენტიდან. მოქალაქეთა სოციალური და ეკონომიკური საჭიროებებისთვის 4 მილიონი ლარი გაიღო პარლამენტმა, საჯარო სექტორმა კი კრიზისის ფონზე 600 მილიონზე მეტის ეკონომია გააკეთა. შეიზღუდა პრემიების გაცემა, შეჩერდა ვაკანსიებზე კადრების აყვანა. კამრების შემოჭერის პოლიტიკა თითქმის ყველა უწყებას შეეხო. 2020 წლის ბიუჯეტში ცვლილებები COVID-19-ის გლობალური პანდემიით გამოწვეული საჭიროებებისა და გამოწვევების საპასუხოდ შემუშავდა. მასში ასახულია როგორც განახლებული მაკროეკონომიკური და ფისკალური პარამეტრები, ასევე ის ხარჯები, რომელიც აუცილებელია ანტიკრიზისული გეგმით განსაზღვრული ღონისძიებების დასაფინანსებლად. 1 მილიონი ლარი შემცირდა მთავრობის ადმინისტრაციის დაფინანსება, მათ შორის 600.000 მიმდინარე ხარჯებს მოაკლდა დანარჩენი კაპიტალურს. ცვლილებებია პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც, აქ 750.000 ლარი გამოთავისუფლდა. ნატა მახულაძე გვერდება ანტიკრიზისული ბიუჯეტის პარამეტრებით. 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტი 15 მილიარდ 923 მილიონით განისაზღვრა. ბიუჯეტი დაგეგმილია მთლიანი შიდა პროდუქტის -4%-იან შემცირებაზე. 2020 წლის ბიუჯეტის ცვლილებების პროექტის მიხედვით რამდენიმე უწყებას დაფინანსება მცირდება, მათ შორის ყველაზე მეტად 251 მილიონი ლარით შემცირდება რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაფინანსება. ასევე 127 მილიონი ლარით მცირდება ბიუჯეტი განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტროსთვის. ანტიკრიზისული
ბიუჯეტის ფარგლებში ჯამურად როგორც კაპიტალური, ისევე მიმდინარე ხარჯები 600 მილიონი ლარით მცირდება. დაზოგული თანხის უდიდესი ნაწილი კი სოციალურ ხარჯებზე მიიმართება. მართლ გუნდში მიაჩნიათ, რომ ბიუჯეტის ცვლილება უზრუნველყოფს მაკროეკონომიკურ სტაბილურობას. მთავარ საფინანსო დოკუმენტს პარლამენტი თვის ბოლოს დაამტკიცებს, მანამდე კი საკომიტეტო მოსმენების კვირაა. გიორგი გახარიას ხელმოწერით ანტიკრიზისული ბიუჯეტის პროექტის განხილვა ხვალიდან თავდაცვის და უშიშროების კომიტეტი დაიწყებს. 258 გვერდიან დოკუმენტში დეტალურადაა ფორმულირებული ის პარამეტრები, რომლითაც მთავრობა 2020 წელს სხვადასხვა სექტორის დაფინანსებას გეგმავს. კორექტირებული ბიუჯეტი 15 მილიარდ 923 მილიონია. ვპროგნოზირებთ ეკონომიკურ ზრდას -4%, საშემოსავლო ნაწილში ჩვენ გვაკლდება ბიუჯეტში 1,8 მილიარდი. ყველა მიმდინარე და კაპიტალური ხარჯების თვალსაზრისით ბიუჯეტში შემცირდება ხარჯები დაახლოებით 600 მილიონით და ბიუჯეტის დეფიციტი აი ამ პარამეტრებით საპროგნოზო იქნება დაახლოებით 8.5%. საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც შესძლებს ანტიკრიზისულ აღდგენას, სწრაფ აღდგენას. მომავალი წლის ეკონომიკური გეგმა საპროგნოზო მაჩვენებლები არის 4%, ხოლო 22 წლის საპროგნოზო მაჩვენებლები ეკონომიკური ზრდის, რომელიც არის ასევე საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შეთანხმებული, გახლავთ 6% დაახლოებით. მთავრობა 2020 წლის განმავლობაში საჯარო სექტორში დასაქმებულთა ანაზღაურების სახელფასო ფონდს 57 მილიონი ლარით ამცირებს. დღესვე ეკონომიკური საბჭოს სხდომაზე ცალკეული სამინისტროების დაფინანსების შემცირების გეგმაც წარადგინეს. ყველაზე მეტად 251 მილიონი ლარით ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტი მცირდება. 127 მილიონი ლარით განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ბიუჯეტი. თავდაცვის სამინისტრო 75 მილიონით ამცირებს ხარჯებს. ეკონომიკის სამინისტრო 26 მილიონით. ჯამურად ამ შემცირებებით 600 მილიონი ლარის დაზოგვა არის დაგეგმილი, რომლის უდიდესი ნაწილიც სოციალურ ხარჯებს მოხმარდება. მთავრობამ პენსიების ინდექსაციის საკითხიც გაითვალისწინა. ჩვენ შემოვიტანეთ პენსიების ინდექსაციის კანონი და ინიციატივა, რომლის არსი შეგახსენებთ მდგომარეობს შემდეგში, რომ ყოველ წელს პენსიების და მოხდეს შემდეგი პარამეტრით. 70 წლამდე პენსიონერებს გაეზარდოს ესე ვთქვათ, ინფლაციის გათვალისწინებით, ხოლო 70-ზე უფროსი ასაკის პენსიონერებისთვის გაეზარდოს ინფლაციით პლუს ეკონომიკური ზრდის 80%-ით. თუმცა მინიმუმ თანხები უნდა იყოს 20 ლარი ერთ შემთხვევაში 70 წლამდე ასაკის პენსიონერისთვის და 25 ლარი მეორე კატეგორიისთვის. ეს იქნება კანონში, ეს აღარ იქნება მთავრობის დისკრეცია, რაც ყველაზე მთავარია, ეს ვთქვათ, პოლიტიკურ შლეიფს და პოლიტიკური პოპულიზმის შლეიფს აშორებს აი იმ სენსიტიურ თემას, როგორც არის ჩვენ ქვეყანაში პენსიების და. როდესაც ესეთი პრობლემის წინაშე დავდექით და ქვეყანას უჭირთ პირველ რიგში ჩვენ შემოვიჭირეთ კამრები. მნიშვნელოვანი არის ის მიმართულებები, რაც ჩვენი სამინისტროს სისტემის მიხედვით არის ასახული. ეს არის გაზრდილი საკრედიტო საგარანტიო სქემის ბიუჯეტი, იყო 20 მილიონი და ეხლა 330 მილიონი არის ასახული და ეს უკვე გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენ უახლოეს დღეებში ავამოქმედოთ ეს სქემა. უკვე გაწერილია, რომ პარლამენტის ბიუჯეტიდან 4 მილიონი ლარი მოხდება ანტიკრიზისულ ბიუჯეტში. განცხადება ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარემ სხდომაზე გააკეთა. 4 მილიონი ლარი მოხდება უკვე ანტიკრიზისულ ბიუჯეტში, რაც მოხმარდება ჩვენი მოქალაქეების სოციალურ და ეკონომიკურ დახმარებას. ეს გახდა შესაძლებელი სწორედ ხაზინადართა საბჭოს მუშაობის და ჩვენი პარლამენტის აპარატის შესაბამისი დეპარტამენტების დამსახურებით, სადაც ჩვენ შევძელით ამ ხარჯების შემცირება. საკანონმდებლო ორგანოში ანტიკრიზისულ ბიუჯეტზე უკვე დაობენ. ოპოზიციამ დაანონსა, რომ დოკუმენტს მხარს არ დაუჭერს. მათ დეტალურად აინტერესებთ, რაში ხარჯებს მთავრობა ბიუჯეტში საერთაშორისო კრედიტის სახით მობილიზებულ 4 მილიარდ 470 მილიონ ლარს. დამოუკიდებელი დეპუტატები გეგმავენ ამ საკითხზე განმარტებები ფრაქციის სხდომაზე ფინანსთა მინისტრისგან მოისმინონ. ოპოზიცია ასევე გადასახადების შემცირების აუცილებლობაზეც საუბრობს. არ არსებობს გეგმა კრიზისიდან გამოსვლის და ერთადერთი რაც უშველის აი ამ ქვეყანას ეს არის გადასახადების დაწევა, იმიტომ რომ ეს არის რეალური დახმარება კონკრეტული ადამიანებისას და ბიზნესისთვისაც. ბიუჯეტის აი ამ 5 მილიარდიანი რესურსების ფლანგვა მიდის ფაქტობრივად. დახუცმაცება, დანაწევრება, არაეფექტიანად გამოყენება და მათ შორის ბიუჯეტის ის კორუფციული უსარგებლო მეორე ხარისხოვანი ხარჯები არ არის შემცირებული, რომლებიც შეიძლება მოხმარებოდა პირდაპირ ადამიანებს სოციალური გასაცემების სახით.
ოპოზიციის არგუმენტები ციფრებით და სიტყვებით არაზუსტი მანიპულაცია მმართველი გუნდისთვის. ქართული ოცნების წევრები ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის დამტკიცებას თვის ბოლოს გეგმავენ. ჩვენმა ქვეყანამ მოახერხა, რომ საერთაშორისო დონორებისგან ერთ-ერთმა პირველმა მიიღო დახმარებები და ამ დახმარებების მიღება დღესაც გრძელდება. ეს არის ის თანხები, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვაბალანსებთ დანაკლისებს ბიუჯეტში. ქვეყანა, ფინანსთა სამინისტრო, ეროვნული ბანკი, ბუნებრივია, პარლამენტთან ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ მაკროეკონომიკური სტაბილურობა შენარჩუნებული იქნას. აქ გათვალისწინებულია, რაც ყველაზე მთავარია, მეორე შესაძლო, ეგრეთ წოდებული მეორე ტალღის შემთხვევაშიც საბიუჯეტო ხარჯები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ბუნებრივია მას ხარჯს დაუჭერთ. ახალი პროექტით სტოპკოვ ფონდში არსებული თანხა 133 მილიონი ბიუჯეტში გაიწერა და მთავრობა მას ხარჯვით ნაწილში გამოიყენებს. ერთიანი ეროვნული გამოცდები 6 ივლისს დაიწყება და 25 ივლისს დასრულდება. აბიტურიენტები ვალდებული იქნებიან დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ კაცრად განსაზღვრული მითითებები გაითვალისწინონ. უფრო კონკრეტულად კი გაიარონ თერმოსკრინინგი, დაიცვან სოციალური დისტანცია, მუდმივად ეკეთოთ პირბადე და მითითების შემთხვევაში ხელების სადეზინფექციო ხსნარი დაემუშავონ. წესების დაცვა მოუწევთ გამომცდელებსაც. ახალი რეგულაციები შეეხება მხოლოდ გამოცდებზე მოქცევის წესებს და არა მათ ფორმატს ან შინაარს. კიდევ რა უნდა გაითვალისწინონ აბიტურიენტებმა და გამოცდელებმა, მანჩი გაბელია გვეტყვის პირდაპირ ეთერში. 2020 წლის ეროვნულ გამოცდებზე აბიტურიენტებს შეუძლიათ, რომ საკუთარი პირბადით და საწერი კალმით მივიდნენ. ეს ერთგვარი რეკომენდაციაც არის განათლების უწყებისგან. 24 საგამოცდო ცენტრში ვარაუდობენ, რომ შეუფერხებლად წარიმართება პროცესი, უბრალოდ იქნება დაშვებული მეტი სესია, ვინაიდან თითოეულ სესიაზე შეზღუდული რაოდენობით დაიშვებიან აბიტურიენტები. პირბადე, სოციალური დისტანცია, დამცავი ფარები, მობილიზებული PCR ტესტები, მთელი სქემა არსებობს, როგორ არ უნდა შეფერხდეს უმაღლესი განათლების მიღების მსურველთა ტესტირება 2020 წელს, რომელშიც სახელმწიფო და აბიტურიენტები ერთობლივი პასუხისმგებლობით ერთვებიან, როგორ დეტალებს მოგიყვებით სიუჟეტში. 3 დღით ადრე გაკეთებული PCR ტესტი უარყოფითი შედეგით იქნება გარანტი, რომ მომატებული ტემპერატურის ქონის შემთხვევაში აბიტურიენტი გამოცდაზე დაიშვება. რისკჯგუფის აბიტურიენტების COVID ტესტირებას სახელმწიფო უფასოდ უზრუნველყოფს. ექიმის ცნობა უნდა იქონიონ მათაც, ვინც ქრონიკულად 37 სიცხეს ატარებს. საგამოცდო ცენტრებში რისკჯგუფებისთვის ცალკე სივრცეც იქნება სიფრთხილის უმაღლესი ზომებით. ერთადერთი მოცემულობა, როდესაც აბიტურიენტი ტემპერატურის გამო გამოცდიდან მოიხსნება, არის 27 და 5 მეტი სიცხე, სხვა სიმპტომები და ამ ფონზე ჩაუტარებელი PCR ტესტი. ეს არის რეგიონალური პრინციპებით, არ არის თქვა ბათუმში, შეუძლია ბათუმში ჩაიტაროს, შეუძლია ქუთაისში, ოზურგეთში გვაქვს და თბილისში საკმაოდ დიდი ქსელი. მანამდე სანამ ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყება, ისედაც გვაქვს გეგმა დაახლოებით 20-22 ლაბორატორიამდე ავდივართ, ანუ ეს ფართო სპექტრი იქნება PCR ტესტირება, რომელიც ძვირადღირებული სიამოვნება ყველა იმ აბიტურიენტისთვის, ვისაც ის სჭირდება და ექიმი ვისაც დაუნიშნავს, ის იქნება უფასოდ. 2-3 დღით ადრე ჩატარებული PCR ტესტირება ჩვენ საშუალებას მოგცემს უსაფრთხოდ გამოვრიცხოთ COVID-ის არსებობა და აბიტურიენტი, რომელსაც შესაძლოა ტემპერატურაც კი ჰქონდეს მომატებული გამოცდაზე მისვლის წინ დაუშვათ საგამოცდო სივრცეში, რა თქმა უნდა, შესაფერისი პირობების დაცვით. საგამოცდო პროგრამა არ იცვლება, თუმცა განათლების უწყებაში არ მალავენ, რომ ტესტების შედგენისას აქცენტი მეორე სემესტრის მასალის ინფორმაციულ ცოდნაზე მეტად აზროვნების უნარებზე გაკეთდება. საგამოცდო ოთახში მაქსიმუმ 10 აბიტურიენტი და 2 გამომცდელი უნდა მობილიზდეს პირბადითა და დისტანციით. ეს არის მთლიანობა, რომელიც მათი აზროვნების უნარებს ამოწმებს, როგორც წინა წლების განმავლობაში, ისე რომ პროგრამასთან დაკავშირებით რაიმე განსაკუთრებული ცვლილებები არ იგეგმება, თუმცა რასაკვირველია, ყველანაირად ეცდებიან ტესტების ავტორები, რომ ბოლო სემესტრის მასალა ესეთი ხაზგასმით არ იყოს ინფორმაციულად აუცილებელი მისი ცოდნა. გამოცდების ეროვნულ ცენტრში ვარაუდობენ, რომ აბიტურიენტთა რაოდენობას 24 საგამოცდო ცენტრი ეყოფა. თუმცა დღის განმავლობაში 2 სესიაზე მეტის ჩანიშვნა დასუფთავების სტანდარტებიდან გამომდინარე ვერ მოხერხდება. კონდიციონერები იქნება იმუშავებენ იმ შენობებში გამოცდების დაწყებამდე, კონდიციონერები იმუშავებენ გამოცდებს შორის პერიოდში, მაგრამ თვითონ გამოცდის პერიოდში ფანჯრები იქნება ღია, ანუ იქნება უზრუნველყოფილი
განიავება მაქსიმალური, მაგრამ სამწუხაროდ კონდიციონერები ვერ იმუშავებენ. ორი სესია იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ხანმოკლე სესიებია. ეს იმის საშუალებას მოგცემს, რომ როგორც ბატონმა პაატამ ბრძანა, ჩვენ შეგვიძლია რომ კონდიცირება უზრუნველყოთ სესიებს შორის, ამიტომ ვეცდებით რომ რაღაც პერიოდი გავანიაოთ პირველი სესიის შემდეგ ეს ოთახები და ვთქვათ 2 საათი მაინც გქონდეს იმისთვის, რომ გავაგრილოთ ეს ოთახები მანამ სანამ შემდეგი ნაკადი შემოვა. რაც შეეხება კალამი, ადრეც იყო ეს რეკომენდაცია, მაგრამ ეხლა გავიმეორებ, უფრო დაბეჯითებით გვინდა ვთხოვოთ რომ მოიტანონ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს და გამოყენების შემდეგ დეზინფექციასაც გავაკეთებთ. საგამოცდო ცენტრებში უსაფრთხოების მიზნით მობილიზდება სამედიცინო და საპოლიციო პუნქტები. ეროვნულ გამოცდებში 6 ივლისიდან 25 ივლისის ჩათვლით მონაწილეობას სტუდენტის სტატუსის მოსაპოვებლად 55,000 აბიტურიენტი მიიღებს. დაპირისპირება ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ ერთობაში თაკო ჩარკვიანი ევროპული საქართველოს წინააღმდეგ დავის საგანი იცევ პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. ჩარკვიანი, რომელსაც მთავრობის მეთაურის პოსტზე გიორგი ვაშაძე წარმოუდგენია, დარწმუნებულია, რომ პრემიერობა გიგა ბოკერიას სურს. ოპოზიციაში საბოლოოდ 6 მაჟორიტარულ ოლქებზე აღწევენ კონსენსუსს. ნინო არღლიანია პირდაპირ ეთერში. ხათია ოპოზიციური პარტიები თბილისში 6 ოლქს ამ დრომდე ვერ იყოფენ და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ ჯერჯერობით არ შემდგა რა შეხვედრა, სადაც პარტიებმა საბოლოოდ უნდა გადაწყვიტონ, თანხმდებიან თუ არა თბილისის მასშტაბით საერთო მაჟორიტარებზე. პარალელურად კი აქტიურდება კვლავ პრემიერ-მინისტრის თანამდებობის შესახებ განცხადებები. დღეს თაკო ჩარკვიანმა თქვა, რომ თავის დროზე გიორგი ვაშაძის კანდიდატურას მოყვა პოლიტიკური განცხადებები და კრიტიკა, იმიტომ რომ ეს თანამდებობა სურს გიგა ბოკერიას და როგორც ჩარკვიანი ამბობს, ევროპული საქართველოს ლიდერი გაერთი ოპოზიციურ მაგიდას საკუთარი მიზნებისთვის იყენებს. გავიდა ერთი დღე, ორი დღე და აი ვიფიქრე, რომ ნერვები აუცილებლად უნტყუნებს და ასეც მოხდა და ბოკერიამ უკვე ამოღერღა. ოპოზიცია ნერვების გამოცდის ფაზაში გადავიდა. პარალელურად იზრდება პოლიტიკური მადაც. თაკო ჩარკვიანი ევროპული საქართველოს ლიდერს ღიად უპირისპირდება და ბოკერიას გეგმის მისეულ ვერსიას ახმოვანებს. ამბობდით, რომ პროპორციულის გამოვსხედვართ, მაგრამ მე გემოვნება გაიხსნა და ეხა მიდის იქ მაჟორიტარებზე და სკამებზე საუბართ. პრემიერობაც განიხილება იმ მაგიდასთან. არა, პრემიერობა ჯერ არსად არ განიხილება, იმიტომ რომ მას ეს არ აწყობს, რატომ? აი რომ შევლენ, აი იქ უკვე თავისი შეყვანილი ხალხით მას ექნება შანსი, რომ თავისი კანდიდატურა იქნება ეს თუ უბრალოდ თავისი პარტიიდან ჯერ განაცხადა, რომ ევროპულიდან უნდა იყოს. მე რაში მჭირდება გიგა ბოკერიას მიერ ძალით, ხელშეწყობით, კბილებით, შეთრეული, როგორღაც თითო მანდატით, იქ რუსული ვექტორი, იქ ვიღაცა ნათაღლით არის მაპატეთ პოლიტპატიმრებში, რომ გამოშვებაში, რომ ესე იგი ბანდიტიან ყველაფრიანად რომ გამოშვებულიყავთ ხალხი, იმათი არჩეული პრემიერ, იგივე ფორმატს თავაზობდა ქვეყანას. იქნება თუ არა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, ამას გიგა ბოკერია დღეს არც უარყოფს და არც ადასტურებს. ჩარკვიანის განცხადებაზე კი მისი პასუხი მხოლოდ რამდენიმე სიტყვისგან შედგება. რას გულისხმობს ეს ამ განცხადება? მას უნდა კითხოს, მე არ ვიცი. მე როგორ უნდა კითხოთ მის ნაცვლად. განიხილავთ პარტიაში თქვენს კანდიდატურას? ჩვენ პარტიაში ხა ჩვენ გავნიხილავთ მაჟორიტარებზე შეთანხმებას. თანამდებობა, რომელიც ვაკანტური არჩევნების შემდეგ იქნება ოპოზიციაში, დავის საგანი უკვე მეორედ გახდა. პარალელურად პოლიტიკური პარტიები ისევ ვერ იყოფენ თბილისში 8-დან 6 მაჟორიტარულ ოლქს. უნდა გადანაწილდეს ყველაზე ღირსეულზე, ყველაზე მეტი მხარდაჭერა, ვისაც აქვს ხალხისგან. მორჩება დამთავრდა არანაირი კვოტები, ამას ამდენი ადგილი, იმას იმდენი ადგილი, მე ამის წინააღმდეგი ვარ, ეს არასწორია და ეს არის ხალხთან ესეთი თამაში კვოტებით საუბარი. მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის ლელოს ყველა ოლქში თავისი კანდიდატი ეყოლება, თუმცა ლიდერები ოპოზიციურ შეთანხმებას არ გამორიცხავენ, რაც სავარაუდოდ იმას ნიშნავს, რომ ოპოზიცია ლელოს თბილისის ორ ოლქში კანდიდატებს არ დაუყენებს. ჩვენ ვინარჩუნებ დიალოგის რეჟიმს ოპოზიციურ პარტიებთან, როდესაც მოხდება მათ შორის შეთანხმება, ჩვენ მე ერთად განვიხილავთ თუ არსებობს საერთო პლატფორმის შესაძლებლობა ამა თუ იმ საარჩევნო ოლქში, მაგრამ დღეისათვის ჩვენ მივყვებით ჩვენ დღის წესრიგს. ოლქების და თანამდებობების ვერ გაყოფის ფონზე მართველი გუნდი ოპოზიციაში განხეთქილებას ხედავს და კოლეგებს ახსენებს, რომ თანამდებობებს ამომრჩეველი ანაწილებს.
რეალურად ისინი ხედავთ, რომ ინაწილებენ იმ თანამდებობებს, რომლებიც ბუნებაში არ არსებობს, ეს არის მათთვის დამახასიათებელი. ნაცვლად იმისა, რომ ისინი იყვნენ ჩართული მაგალითად პარლამენტის მუშაობაში, ჩართული იყვნენ ისეთი გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რომელიც არის საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი, ისინი არიან ამის მაგივრად დაკავებული მხოლოდ და მხოლოდ იმით, თუ რა თანამდებობა გადანაწილდება თითოეულ მათგანზე და თან კიდევ ერთხელ გაიმერო ფემილის მომგვრელია ის, რომ საუბარია ამ ბუნებაში არ არსებულ თანამდებობებზე. ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი? გიორგი ვაშაძე იქნება თუ გიგა ბოკერია იქნება პრემიერ-მინისტრი. ამას გადაწყვეტს ამორჩეველი. მე მგონი ამ მოახლოეს პერიოდში არ ემუქრებათ ესეთი დატვირთვა, როგორც პრემიერ-მინისტრს გააჩნია. ოლქებსა და მაჟორიტარებთან დაკავშირებით ოპოზიცია პროცესის დასრულებას 20 ივნისამდე აპირებს. პროცესის, რომელიც უკვე რამდენიმე კვირაა დაპაუზდა და შეხვედრის თარიღი ჯერ არავინ იცის. ნიკა მაჯუტაძემ ზაზაოქუაშვილს ხელისუფლებასთან ბრძოლა დაუფასა და მისი მეუღლე მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის თავმჯდომარედ დანიშნა. პატრიოტთა ალიანსის ყოფილი წევრი ნატო ჩხეიძე დღეიდან მიხეილ სააკაშვილის ერთ-ერთი თანამოაზრის პარტიის ლიდერი იქნება, რომელიც როგორც თავად მაჯუტაძე ამბობს, საქართველოს საუკეთესო მოქალაქეებით არის დაკომპლექტებული. ცვალებადი პოლიტიკური გემოვნებისა და ღირებულებების პოლიტიკოს ჩხეიძეს, რომლის ოჯახსაც თავის დროზე სააკაშვილის დავალებით ტელეკომპანია იბერია წაართვეს, დღეს გული ისევ სააკაშვილისკენ მიუწევს. მყავს ახალი პოლიტიკური საბჭო, საქართველოს საუკეთესო მოქალაქეებისაგან დაკომპლექტებული მე ვიტყოდი. ბევრი იფიქრეს თუ ცოტა საუკეთესო მოქალაქეთა შორის პრივილეგირებულ თანამდებობაზე ნატო ჩხეიძე შეარჩიეს. დამოუკიდებელ დეპუტატს მოძრაობის სახელმწიფო ხალხისთვის მართვის სადავეები ანდეს. მაჭუტაძე ჩხეიძის ერთობას თანამოაზრეებთან ერთად ახლა საერთო მიზანი ამოძრავებთ. ერთობლივი ძალისხმევით შეცვალონ ხელისუფლება. ძალიან ფართო, სიღრმისეული და შრომატევადი მოლაპარაკებებისა და კონსულტაციების შედეგად პოლიტიკურმა საბჭომ მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის თავმჯდომარედ აირჩია საქართველოს პარლამენტის წევრი და საუკეთესო მოქალაქე ქალბატონი ნატო ჩხეიძე. ჩვენ მოძრაობა სახელმწიფო ხალხისათვის გავხდით საპარლამენტო პარტია ქალბატონი ნატოს მეოხებით. ჩვენ ვართ ის, ვინც უნდა მივცეთ მომავალი ხალხს. დაპირებები და სამომავლო გეგმები იმედიანია, თუმცა უახლესი წარსული კარგად ახსოვს ასობით ადამიანს, მათ ვინც ჩხეიძე ოქუაშვილის ტელევიზიიდან გაუშვეს, ხელფასების გარეშე დატოვეს და სასამართლოში მოგებული ორი ინსტანციის მიუხედავად შრომის ანაზღაურება დღემდე არ მიუღიათ. ამ დროს კი ჩხეიძე გაუსტუმრებელი ვანებით მსგავს დაპირებას იძნება. პარტიის სახელწოდებაში განსხეულებული სათაური სახელმწიფო ხალხისათვის არის ჩემი პოლიტიკური კრედო, რომ სახელმწიფო სწორედ არსებობს თითოეული მოქალაქისათვის. სად გადის ნატო ჩხეიძის პოლიტიკური ინტერესები და თანხმედრაშია თუ არა ჩვენი ქვეყნის პროდასავლურ არჩევანთან. ეს კითხვა ასევე უახლეს წარსულში მისმა მოსკოვურმა ვოიაჟებმა გააჩინა. მაშინ როცა საქართველოს ბედზე ოკუპანტი ქვეყნის დუმის დეპუტატებთან შეხვედრაზე ფიქრობდა. როგორც ჩანს, ეს უხერხულობას არ უქმნის ნაციონალური მოძრაობის ლიდერს გრიგოლ ვაშაძეს. უღრმესი მადლობა ქალბატონ ნატოს. გაერთიანებულ ოპოზიციას ძალა ერთობაშია კიდევ ერთი საპარლამენტო პარტია შემოემატა. მათ თავისი განვითარების პროცესში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგეს. ჩხეიძე ვაშაძის პოლიტიკური იდილია დღეს სახეზეა, თუმცა არქივი შორეული წარსულიდანაც ინახავს კადრებს. რეალობას, როცა ვაშაძის გუნდის ლიდერის სააკაშვილის დავანებით 2004 წელს ტელეკომპანია იბერიაში შეიარაღებული სპეცრაზმი შევიდა. მანავე რეჟიმმა ტელევიზია დახურა. ჩხეიძის მეუღლე ზაზა ოქუაშვილი კი ქვეყნიდან გაიქცა. ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ოქუაშვილი ქართულ ოცნებას მადლობებს წართმეული ბიზნესისა და ტელეკომპანიაზე უფლებების დაბრუნებისთვის უხდიდა. თუმცა ეს დროებითი აღმოჩნდა. მანავე განსხვავებული გზა აირჩია და ამით სააკაშვილის თვალში გმირის სტატუსი დაიმსახურა. ჩემი აზრით, ზაზა ოქუაშვილი არის ნამდვილი გმირი. ცვალებადი პოლიტიკური გემოვნება და ღირებულებები კარგად ახსოვთ მართო გუნდში. ისინი პოზიციონირებდნენ თითქოს გამოდიოდნენ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ და შემდეგ იმ საერთო ჭალებში, ერთობაში მოხდნენ ჩვეულებრივ რიგით წევრებად, ეს მათი არჩევანია. აი ასეთ პარტიას, რომელსაც არანაირი რეიტინგი არ აქვს, ასეთი ცვლილებით რაიმე ეშველოს და გახდეს საპარლამენტო პარტია და გადაუსროს ისეთ ბუმბერას პარტიებს, როგორც არის ევროპული საქართველოს, რომელსაც 3% გააჩნია და ასე შემდეგ, მე ასეთი მოლოდინი არ მაქვს. წარმატებას უსურვებ ნებისმიერს. ხალხი ხელახლა დაბადებულა, ეს იცოდეთ ჩაერო, იცოდეთ ძირ შახტნაძე. წარსულის ქრონიკებიდან თუ დღევანდელი რეალობიდან ოპოზიციური ერთობის თითქმის ყველა გზა მაინც სააკაშვილამდე მიდის. რამდენად აქვს შანსები ჩხეიძის ხელმძღვანელობით პარტიას მოხვდეს პარლამენტში, ამას ხალხი არჩევნებზე გადაწყვეტს.
რესპუბლიკელი დავით ბერძენიშვილი საქართველოს მოქალაქეთა დასავლურ ღირებულებებს ეჭქვეშ აყენებს, საკუთარ თავს და პარტიას კი დასავლური ორიენტაციის უმცირესობად მიიჩნევს. მამუკა მდინარაძე ბერძენიშვილს ბოლო კვლევების გაცნობას ურჩევს, რომლის თანახმად ქვეყნის მოსახლეობის დიდი უმრავლესობა პროდასავლურია. დასავლურ პროგრესულ თანამედროვე უმცირესობას თუ დაუჯერებს და ანდობს ამ ერთი ვადით ქვეყნის მართვას, ამომრჩევლის უმრავლესობის უმრავლესობა მივიღებთ დემოკრატიულ მოდერნიზაციასაც, ევროატლანტიკურ უსაფრთხოებასაც და ევროპულ კეთილდღეობასაც. ამ ქვეყანაში დასავლური ღირებულებების პატივისმცემელი ძალიან მარტივად ვთქვათ, ადამიანები არიან უმრავლესობაში, ეს ერთი და მეორე ნაწილში როგორც ჩანს აქ მართლა ძალიან გულსხველი იყო რომ მან აღიარა გარკვეულწილად ხელჩაქნეული კაცის პოზიციიდან თქვა რომ კი ბატონო ვართ უმცირესობაში, მაგრამ მოდი მაინც ერთხელ მაინც გვანდეთ ხელისუფლება და ჩვენ ვიქნებით მართვაში, თუმცა ბუნებრივია ხა თქვა სერიოზულად ამ კითხვაზე პასუხს ვერ გაგცემ. დღეს სამშაბათია და ტელეიმედის ეთერში თოქ-შოუ არენას დროა სტუმრებისა და თემების შესახებ უკვე რუსუდან შელიასგან შევიტყავთ პირდაპირ ეთერში საღამომშვიდობისა. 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 დღეს გადაცემაში ორ მნიშვნელოვან საკითხზე ვილაპარაკებთ fake news-ის შემქმნელებზე, რომლებმაც სიცრუის გავრცელების საკუთარ სტანდარტსაც კი გადააჭარბეს და შეთხსეს ისტორია, რომლის მთავარ წყაროდ არასრულწლოვნები გამოიყენეს. გადაცემის მეორე ნაწილში კი შევეხებით მთავრობის ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც პოსტკრიზისულ პერიოდში ქვეყანაში უშუალო სამშენებლო სექტორში დასაქმებულ 120,000-ზე მეტ ადამიანს და მასთან დაკავშირებულ ამდენივე მოქალაქეს ეხება. ასე რომ შევხვდებით ერთმანეთს ზუსტად 23 საათზე მნიშვნელოვანი და საინტერესო თემებით დაგველოდეთ. დიდი მადლობა რუსუდან წარმატებული ეთერი, ქრონიკა კი პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. ცნობილი მოკრევის გიორგი კანდელაკიშვილი პოლიციამ დააკავა. საქმე ეხება გორში რესტორან ჟოზეფთან მომხდარ ჩხუბს გამოძიება დაკავებულს ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას ედავება. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე 18 წლის ახალგაზრდას მრავლობითი დაზიანებები მიიღეყენა. დაშავებული მდგომარეობის დასტაბილურების შემდეგ მკურნალობის გასაგრძელებლად თბილისში გადმოიყვანეს. გამოძიება გრძელდება, დანაშაულის 3-დან 6 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ხმაური და რამდენიმე დაპირისპირება აჭარის უმაღლეს საბჭოში ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელის ანგარიშით გამოსვლისას ოპოზიციამ პროვოკაციის მოწყობას სცადა, მოგვიანებით მათ სხდომას დატოვეს და სანახაობის ქუჩაში გაგრძელებას სცადეს. თორნიკე რიჟვაძემ ნაციონალური მოძრაობა საბოტაჟში დაადანაშაულა და მათ ქმედებას პოლიტიკური მასკარადი უწოდა. ხმაური და დაპირისპირება აჭარის უმაღლეს საბჭოში მას შემდეგ დაიწყო, რაც მთავრობის თავმჯდომარეს ანგარიშით გამოსვლისას ნაციონალური მოძრაობის დეპუტატმა სიტყვა შეაწყვეტინა და სხდომაზე მოქალაქეების დაშვება ითხოვა. დაბას უყურებთ, აი ბატონო, მეტი ადგილი ფიზიკურად არ არის. გადახედეთ, აბა მე ვთხოვა რამდენიმე ადამიანს თქვენს მათ შორის საჯარო ჩვენს მოხელებს უმაღლეს საბჭოს. თანამშრომლებსო იქნება სამი მოხალხე დაუთმოს. მე სვისმარა დახურული ხო არა? უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე მელგუჯა ბაგრატიონი რეგლამენტის დარღვევისთვის გააფრთხილა. შემდეგ კი დააჯარიმა, რასაც დარბაზში კიდევ ერთი დაპირისპირება მოჰყვა. შენი უნდა მსვენოდე, შენი ვარ მსვენია, შენი უნდა მსვენოდე. შენ მსვენია ხალხის, მე მსვენია. მე ნამდვილად მსვენია. ყველასთვის ბოლოს ხელფასი გერიც. ხალხის მსვენია მე. მე შენგან გასწყვებით გადარიცხული მაქვს, თუნჩი ჩემი ხელფასი. ნაციონალური მოძრაობის წევრმა მხოლოდ მას შემდეგ დატოვა დარბაზი, რაც მასთან თორნიკე რიჟვაძე მივიდა და კონკრეტული წინადადება შესთავაზა. თქვენი ადგილი დაუთმოთ მოქალაქეს ეხლა. ეს მოგვისმის და შემდეგ უკვე ნებისმიერ ელგუჯა ბაგრატიონის ხდომიდან გავიდა. მის ნაცვლად მოქალაქე შემოვიდა, თუმცა დარბაზი მანაც მალევე დატოვა. პროტესტის ნიშნად ხდომა დატოვეს ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრებმაც. ქალბატონი გამოაძევეს მოქალაქე სტუმარი გამოაძევეს სხდომათა დარბაზიდან. ჩვენ წარმოვადგენთ ამ ადამიანების ხმას, იქ სადაც არის მის ჩვეულებრივი ადამიანების ხმა, ჩვენი ადგილი იქ არის. გამოვედი მე თვითონ დატოვეთ, არ უთქვიათ, მაგრამ ის კამი დატოვეთ და გადაჯექით სხვაგან. შეურაცხყოფილად ვიგრძენით თავი. ოპოზიციის პროტესტი შენობის გარეთ გაგრძელდა, სადაც გარე მოვაჭრეები და მოძრაობა ალტერნატივის წევრები იყვნენ შეკრებილი.
მეტი გამოსავალი არ დაგვრჩა და მოვიტანეთ ტავარი აქ რომ იქ თუ არ შეიძლება ბაზრის მიმდებარეზე გარე ვაჭრობა, აგერ ვივაჭრებთ ბატონო. პანდემიის პერიოდში COVID-19-ის გავრცელების პრევენციის მიზნით რეგიონში გატარებულ ღონისძიებებზე გაამახვილა ყურადღება ანგარიშის წარდგენისას თორნიკე რიჟვაძემ. დარბაზში მომხდარ ინციდენტს კი პროვოკაცია უწოდა. მასკარადის ვერ მოაწყვეს, და პოლიტიკურ შოუ დადგეს და შემდეგ უკვე მაქსიმალურად შეეცადნენ რომ რაღაცნაირად სხდომა გადაიყვანათ დესტრუქციაში, თუმცა ჩვენს ვალდებულებას აუცილებლად შევასრულებთ და რა თქმა უნდა ხალხი, მათ შორის აჭარის მოსახლეობაც შესაბამის შეფასებებს მისცემს მათ უპასუხისმგებლო საქციელს. ჩვენი ოპოზიცია მას შემდეგ რაც ანალიზებს პანდემიის შედეგებს, იქცევა იმ შურიანებით დახჭობას რომ გადაარჩინეს და გადამჩენის ვასკაცობა შეშურდათ. პანდემიასთან ერთად მთავრობის თავმჯდომარემ ყურადღება ანტიკრიზისულ გეგმასა და ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც გაამახვილა. უმაღლესი საბჭოს წინაშე თორნიკე რიჟვაძე ანგარიშით მეორედ წარდგა. საქართველოში წარმოებული მოიერიშე თვითმფრინავებისა და დამრტყმელი შვეულმფრენების მეორე სიცოცხლე. თავდაცვის მინისტრის ინიციატივით საქართველოს თავდაცვის ძალების კუთვნილი ავიატექნიკა მოდერნიზაციას გაივლის. ამას გარდა აღდგება ახალი Su-25 ტიპის თვითმფრინავების წარმოებაც. ქვეყნისათვის საჭირო და ამბიციური პროექტის განხორციელებაში თბილავიამშენი და დელტა აქტიურად იქნებიან ჩართული. ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივას ექსპერტების მხრიდან დადებითი შეფასებები მოჰყვა. ამ საფრენმა აპარატმა საკუთარი რესურსი დიდი ხნის წინ ამოწურა, თუმცა ის ახლა ახალი სიცოცხლის მოლოდინშია. ვიდრე საქართველოს ცაზე მოიერიშე Su-25 ისევ გამოჩნდება, მანამდე რეაბილიტაციის გრძელი ეტაპი იწყება. დელტას ანგარში ძველთან ერთად ჯერაც გამოუყენებელი ახალი მოიერიშე თვითმფრინავების ტექნიკური რეაბილიტაცია იწყება. ყველაფერი კი იმისთვის, რომ საქართველოს თავდაცვის ძალების სამამულო წარმოების საფრენი აპარატებით განახლდეს. ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი პროექტია. ერთი, რომელიც ეხება თავდაცვის სამინისტროს საკუთრებაში არსებული Su-25-ის და Mi-24-ის ტიპის ვერტმფრენების სრულ კაპიტალურ რემონტს და მეორე არის უკვე ჩვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე არსებული წარმოების გამოცოცხლება და თავიდან გამოშვება. პროექტი საკმაოდ ამბიციურია და Su-25-თან ერთად დამრტყმელი შვეულმფრენის Mi-24-ის სრულ რეაბილიტაციასაც ითვალისწინებს. მას შემდეგ, რაც საქართველოს სამხედრო ტექნიკა სრულად განახლდება, ქვეყანა მის ექსპორტსაც დაიწყებს. ჯერჯერობით არ ხმაურდება, თუმცა კონკრეტული ქვეყნები საქართველოსთან თანამშრომლობის სურვილს უკვე გამოთქვამენ. ეს არსებითად რეალური არის ერთ-ერთი ქვეყნისათვის უკვე დამთავრების პროცესში არის ეს ხელშეკრულება დადებულია და რამოდენიმე ერთეული ფრინავი აპარატები, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, ვაწვდით უკვე. ინიციატივა თავდაცვის მინისტრს ეკუთვნის. ირაკლი ღარიბაშვილმა Su-25-ის წარმოების შესახებ გუშინ პალიტრის ეთერში ისაუბრა. მინისტრი ამბობს, რომ საფრენი აპარატების წარმოებისთვის ქვეყანას ყველა საჭირო რესურსი აქვს. ჩვენ დღეს გვაქვს აბსოლუტურად ყველა საშუალება, ტექნიკური, ინტელექტუალური, ადამიანური რესურსი, რომ ჩვენ თვითონ ჩვენი ძალებით ყოველგვარ დახმარების გარეშე, რა თქმა უნდა, ჩვენ მე არ გულისხმობ იმას, რომ ჩვენ უნდა შევიძინოთ გასარემონტებელი ნაწილები და ასე შემდეგ, შეგვიძლია ყველაფრის გარემონტება, Su-25-ის აღდგენა, გამოშვება, ახლების წარმოება. ამის გაყიდვა შემდეგ. ქვეყნები თავდაცვის მიზნით ამ ტიპის, ასე ვთქვათ, თვითმფრინავებზე აცხადებენ საკმაოდ დიდი ინტერესს. ქვეყანას Su-25-ის წარმოების გამოცდილება რომ აქვს, ამაზე ექსპერტებიც საუბრობენ, რომლებაც ღარიბაშვილის ინიციატივა მოიწონეს. ექსპერტები სამხედრო საკითხებში მიიჩნევენ, რომ საფრენი აპარატების წარმოების დაწყებით ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა ამაღლდება. მიაჩნიათ, რომ პრობლემა არც საქართველოში წარმოებული საფრენი აპარატების ექსპორტი იქნება, რადგან მსოფლიო ბაზარზე მსგავსი ტექნიკის შეძენის ინტერესი მზარდია, განსაკუთრებით აფრიკის, შუა აზიის და ლათინური ამერიკის ქვეყნებში. მიუხედავად იმისა, რომ არის შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს არის რაღაც ულტრათანამედროვე ტიპის შეიარაღება ავიაციის ხაზით, მაგრამ ბევრი ქვეყანა არის სოფლიოში, რომლებიც არიან დაინტერესებული ასეთი ტიპის თვითმფრინავების შეძენით და აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ კომერციული თვალსაზრისით მართლაც მნიშვნელოვანი იქნება. ამას ემატება, რომ თვითონ ქარხანა უფრო უკეთესად ამუშავდება. ზოგადად სამხედრო მრეწველობის განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, მისი ეკონომიკის განვითარებისთვის, მისი სამეცნიერო პოტენციალის განვითარებისთვის. ძლიერი ავიაცია ყოველთვის არის ანგარიშგასაწევი ძალა.
თვითმფრინავების წარმოება ქვეყნის თავდასხმის უნარიანობის ზრდასთან ერთად საკუთარ წვლილს ეკონომიკურ განვითარებაში შეიტანს. დელტას ხელმძღვანელობა აცხადებს, რომ ადამიანური რესურსი იდეის განსახორციელებლად საკმარისია. სამხედრო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრი თანამშრომლობას იმ კვალიფიციურ კადრებსაც შესთავაზებს, რომლებიც დღეს თბილავი ამ შენის თანამშრომლები აღარ არიან. იმპორტირებული თხევადი გაზის აქციზის გადასახადის შესაძლოა 450 ლარი გახდეს. საკითხზე პარლამენტში პირველი მოსმენა ხვალ გაიმართება. საგადასახადო კოდექსში შესატანი ცვლილებების მიზანი თხევადი აირის იმპორტთან დაკავშირებით კანონმდებლობაში არსებული ხარვეზების აღმოფხვრა. პროექტის მიხედვით თხევადი გაზის იმპორტი დღეს არსებული რთული ორეტაპიანი დაბეგვრის ნაცვლად ერთ რეჟიმს დაექვემდებარება. თხევადი გაზის იმპორტი დღეს არსებული რთული ორეტაპიანი დაბეგვრის ნაცვლად მალე ერთ რეჟიმს დაექვემდებარება. ამ დრომდე საყოფაცხოვრებო გაზი 120 ლარით, ხოლო კომერციული ნავთობპროდუქტი 300 ლარით იბეგრება. კანონში შესატანი ცვლილების თანახმად კი ეს გადასახადი ახლა ორივე შემთხვევაში ერთნაირი 450 ლარი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის მასშტაბით გაზიფიცირება თითქმის დასრულებულია, ეგრეთ წოდებული სოციალური გაზის მოხმარება მაინც იზრდება. პროექტის ავტორები ვარაუდობენ, რომ ბიუჯეტი 18 მილიონი ლარით დაზარალდა იმის გამო, რომ იმპორტიორები გადასახადს არაკეთილსინდესიერად იხდიდნენ. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ისეთი ტარიფი შევიმუშაოთ, რომელიც სამართლიანი თამაშის წესების პირობებს შეუქმნის ნავთობპროდუქტებს. კერძოდ ეს არის თანაფარდობა ბუნებრივი აირსა და თხევად აირს შორის. ასები სოციალურ გაზზე არ გაიზრდება. ავტოგაზ გასამართის სადგურების ასოციაციის თავმჯდომარე ამბობს, რომ კანონში არსებული ხარვეზის გამო ბოლო 4 წელია მათი ბიზნესი ზარალდება, რადგან განსხვავებული გადასახადის გამო ბაზარზე თხევად გაზს კონკურენციას ვეღარ უწევენ. ჩვენი რეალიზაციები მოგვაკლდა ბუნებრივი აირის გაზგასამართ სადგურებს, ფაქტობრივად რეალიზაციები მოაკლდა, ხალხმა ვერ გადაიხადა ხელფასები, ვერ შეძლო, ასე ვთქვათ, მიმდინარე გადასახადების გადახდა და დაკეტეს. უბრალოდ სადგურები გაკოტრდნენ ისინი და კიდევ ერთი ამდენი რიგში იდგა. თხევადი გაზის ასოციაციაში ამბობენ, რომ ისინი კონკურენციას არა ბუნებრივ აირს, არამედ ბენზინს უწევენ. ყვებიან, რომ 450 ლარიანი დაბეგვრის შემთხვევაში თხევადი გაზის ფასი 10-დან 15 თეთრამდე გაიზრდება და თითქმის ბენზინის ფას გაუტოლდება. ნიკა ხოფერია დარწმუნებულია, რომ გაზრდილი გადასახადის გამო ბაზრიდან გასვლა მოუწევთ. ბუნებრივ აირთან შედარება არის ყოვლად მიუღებელი. ბენზინზე მომუშავე მანქანები გადაგვყავს თხევად აირზე. შესაბამისად, ჩვენ ბენზინის რაღაცა წილს, გარკვეულ წილს ვანაცვლებთ თხევადი აირით. და მხოლოდ უნდა შევადაროთ ბენზინის აქციის. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში განმარტავენ, რომ ფასი ევროპული ქვეყნების გამოცდილების მიხედვით დადგინდა. შავლე გმიშველაძის განცხადებით, ცვლილებების შემდეგ ბაზარზე ფასს სამართლიანი კონკურენტული გარემო დაარეგულირებს. ყველა ევროპული ქვეყანა ახალისებს სწორედ აქციზის განაკვეთით ბუნებრივ აირს. ეს პრაქტიკა ჩვენს ქვეყანაში, როდესაც ტურიზმი უმთავრესი პრიორიტეტია, გარემო, ეკოლოგია, ჩვენი შვილების მომავალი და ასე შემდეგ, უყუყმანოთ უნდა იქნეს გაზიარებული. მომავალში ეგრეთ წოდებულ სოციალურ გაზზე ფასის შენარჩუნებას მთავრობა უზრუნველყოფს. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ ფასის ზრდის შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო ნამატის სუბსიდირებას მოახდენს. დავაკვირდებით ბაზარს ყურადღებით და იმ შემთხვევაში თუ მოხდება ამ ფასების ზრდა, ეკონომიკის სამინისტრო დააყენებს ინიციატივას მთავრობაზე, რომ მოხდეს აღნიშნული ფასნამატის სუბსიდირება. ცვლილებაზე ხვალ პარლამენტში პირველი მოსმენით იმსჯელებენ. რუსეთში გასულ დღე-ღამეში კორონავირუსის 8500-ზე მეტი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ახლა COVID ინფიცირებულთა საერთო რაოდენობამ 485,000 გადააჭარბა. ბოლო 24 საათში 171 პაციენტი გარდაიცვალა, აქედან 60 მხოლოდ მოსკოვში. და ამ ფონზე რუსეთის დედაქალაქში თვითიზოლაციის რეჟიმი უქმდება. მოსკოვი ფაშიზმზე გამარჯვების აღსანიშნავად ერთხელ უკვე გადადებული სამხედრო აღლუმისათვის ემზადება. თამარ გოცირიძე გვერდება. მოსკოვში თვითიზოლაციის რეჟიმი მოხსნილია. ახლა ქუჩაში გასასვლელად მერიიდან სპეციალური ნებართვის აღება საჭირო არ არის. დაკეტილი რჩება ისევ-ისე რესტორნები და კაფე-ბარები, თუმცა ვარაუდობენ, რომ ერთ კვირაში გახსნიან ღია ვერანდებს. ოპოზიციური პარტიებისა და მოძრაობების წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ მოსკოვის მერმა თვითიზოლაციის რეჟიმის ნაადრევად მოხსნის შესახებ გადაწყვეტილება მთავრობიდან ზეწოლის გამო მიიღო.
მოსკოვში ავადობის მაჩვენებელი ეცემა, მაგრამ რეგიონებში იზრდება და შეზღუდვების ასე სასწრაფოდ გაუქმება, სხვა ვერაფრით აიხსნება თუ არა პუტინის მმართველობის გახანგრძლივებაზე კენჭისყრისთვის მომზადება. აღლუმი და უკვდავი პოლკი კი ეჯგარეშია, ამავე კონსტრუქციის ელემენტებია. შეზღუდვები მოსკოვში დაწესებული იყო 14 ივნისამდე და გუშინ გამოცხადდა, რომ პრაქტიკულად ყველა შეზღუდვა იხსნება, ან მოიხსნება უახლოეს მომავალში. ეს არის მოსკოვის ხელისუფლების მხრიდან მორიგჯერზე სახის დაკარგვა. საკარანტინო ნორმები ისევ მოქმედებს სახელმწიფო უწყებებში. მაგალითად, სახელმწიფო დუმაში ჯერ შეუშვეს რუსი ჟურნალისტები. უცხოელებისთვის შენობაში შესვლა კვლავ აკრძალულია. რეჟიმის შემსუბუქდა დავაკვირდებით რა შედეგს გამოიღებს. ნეგატიური შედეგების შემთხვევაში სამწუხაროდ ყველა ეს ზომა დაბრუნდება. ახლა ბევრი რამ მოსახლეობაზეა დამოკიდებული. ზოგიერთი დასჭადი ნორმის მოხსნამ არ უნდა გამოიწვიოს დისტანციის დარღვევა. დუმაში მოსკოვის მერის გადაწყვეტილება არ განგვიხილავს. ის თავის თავზე იღებს პასუხისმგებლობას. ჩვენს პარტიაში დეპუტატებს თოქ-შოუებში მონაწილეობა ისევ ეკრძალებათ. დუმაში საკარანტინო ზომები ძალაშია. რაც შეეხება საზღვრებს, საზღვარგარეთ გასვლა ახლა უკვე შეუძლიათ ნათესავებთან სტუმრობის მიზნითა და სასწავლებლად. სხვა საქმეა, რომ ავიამიმოსვლა სრულყოფილად არ განახლებულა და ბილეთების ფასიც კოლოსალურია. წელს ობიექტური მიზეზების გამო ქვეყნიდან ბევრი ტურისტი ვერ გავა. მოსკოვში შემსუბუქებას ვფიქრობ პოლიტიკური საფუძველიც აქვს, რადგან მოსკოველები სახლში ჯდომით დაიღალნენ, იზრდება უკმაყოფილება და ეს ნეგატივი მთავრობის რეპუტაციაზე იმოქმედებს. რუსეთის მოსახლეობას და რუსეთში მცხოვრებ ქართველებს ყველაზე მეტად ახლა ის აინტერესებს, თუ როდის გახსნის რუსეთი საზღვრებს და როდის დაიწყება საერთაშორისო ფრენები. პირველ ეტაპზე რუსეთი დაიწყებს დსთ-ს ქვეყნებთან ფრენებს, შემდეგ უკვე აგვისტოს შუა რიცხვებიდან აღდგება ევროპასთან და სამხრეთ კორეასთან ფრენები, რაც შეეხება ავიამიმოსვლას საქართველოსთან, ტუროპერატორთა ასოციაციის განცხადებით, ისევე როგორც ეგვიპტე ის შესაძლებელია სექტემბერში აღდგეს. ევროპის პოლიტიკური ცენტრი შეზღუდვების მოხსნის მესამე ეტაპზე გადავიდა. ბელგიაში 15,000-ზე მეტი კაფე-რესტორანი გაიხსნა. თუმცა ქვეყნის დატოვება განსაკუთრებული აუცილებლობის გარეშე კვლავ შეზღუდულია. ბელგიელები მუშაობასაც დისტანციურად ამჯობინებენ. დღეს ქვეყნის მასშტაბით COVID ინფექციის 89 ახალი შემთხვევა დადასტურდა. ბოლო 24 საათში გარდაიცვალა 13 ადამიანი. საავადმყოფოებში გადანაწილებული 116 ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა კი კრიტიკულია. კეთევან კარდავა ბრიუსელიდან. მეორე დღეა, რაც ბელგიაში კარი გაუხსნეს სტუმრებს, კაფე-ბარებმა და რესტორნებმა, იყო წინასწარ მოლოდინი იმის, რომ 4 თვიანი კარანტინის შემდეგ ხალხმრავლობა იქნებოდა, განსაკუთრებით პირველ პერიოდში და ლანჩის დროს, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. ჩვენ ვიყავით დედაქალაქის მთავარ მოედანზე, მის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც პანდემიამდე იყო უამრავი ადამიანი, მთელი დღის განმავლობაში შეკრებილი და ტურისტებით იყო გადაჭედილი ყველა კაფე-ბარი და რესტორანი. ახლა თითქმის ცარიელი დაგვხვდა კაფეების უმრავლესობა, სოციალური დისტანციის დასაცავად კაფეებს მისცეს იმის უფლება, რომ საფეხმავლო ტერიტორიაზე დადგან სკამები და მაგიდები, მიმტანებს აქვთ სახეზე სპეციალური ფარები, ასევე ანგარიშწორება ხდება მხოლოდ ბარათით და აფრთხილებენ ყველას, რომ წინასწარ მოხდეს ჩაწერა, მაგრამ ამის აუცილებლობა ჯერჯერობით არ არის, ვინაიდან ძალიან ცოტა მისცა საკუთარ თავს უფლება ვირუსის შიშით, რომ თუნდაც ყავა დაელია ჯერჯერობით კაფეში. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ევროკავშირის წინ, სადაც თქვენ კადრშიც ხედავთ, რომ სკამების უმრავლესობა არის ცარიელი, აქ კი ყოველთვის ძალიან ბევრი ხალხია და იმის გამო, რომ დისტანციურად მუშაობს ევროკომისია, ჯერჯერობით კაფე-ბარებში არავინ შედის. 15 ივნისს გაიხსნება საზღვარი და ასევე ბელგიის ავიახაზები, ბრიუსელის ავიახაზები იწყებს ფრენას, გარე საზღვრები კი მინიმუმ 1 ივლისამდე დაკეტილია. ტურიზმს აქვს ძალიან დიდი დარტყმა, კოვიდის გამო მიყენებული, წელიწადში 10 მილიონი ტურისტი ყავს ბელგიას, 3 თვეა ქვეყანა დაკეტილია. უკვე შეგვიძლია კაფეში მოსვლა, მაგრამ მთავარია დავიცვათ ყველა წესი. უბედნიერესი ვარ, რომ კარანტინის შემდეგ შეზღუდვების მოხსნა დაიწყო და კაფეში ვართ. უნდა გავიაზროთ კარგად
ვთქვათ, რომ ისევ ვერ ვიცხოვრებთ როგორც ადრე. კოვიდის შემდეგ ველოდები ახალ ვირუსებს და ამიტომ სიფრთხილე გვმართებს. ჩვენ უნდა შევეგუოთ ახალ წესებს, რადგან კარგ ხანს მოგვიწევს ასე ყოფნა. მე ვირუსის გამო უმუშევარი ვიყავი, მაგრამ არ მიკვირს. პანდემიისას სხვანაირად ვერც იქნებოდა. ბიზნესი ნელ-ნელა ფეხზე დგება და ახლა მთავარი ადაპტაცია. ზამთარში ალბათ მეორე ტალღა იქნება, იმის მიუხედავად, ჩვენ დავიცავთ თუ არა წესებს. მანამდე დავიბანოთ ხელები და ვისი ამოვნოთ ფინჯანი ყავით. ამ კვირაში უშიშროების საბჭო მიიღებს ეგრეთ წოდებულ გაიდლაინებს თუ როგორ უნდა ჩატარდეს პანდემიის დროს საპროტესტო გამოსვლები. ეს საჭირო და აუცილებელი გახდა მას შემდეგ, რაც 7 ივნის რასიზმის წინააღმდეგ ქვეყანაში დემონსტრაციაზე გამოვიდა 10,000-ზე მეტი ადამიანი. უმრავლესობას ეკეთა პირბადე, მაგრამ სპეციალისტებმა განაცხადეს, რომ ბელგიას შეიძლება ამ შეზღუდვების მოხსნის ფონზე ძალიან ძვირად დაუჯდეს 7 ივნისი, ამიტომ ყველას, ვინც იმყოფებოდა აქციაზე, მოუწოდებენ ორკვირიანი თვითიზოლაციისკენ. 9 ივნისი არქივების საერთაშორისო დღეა. ამ თარიღთან დაკავშირებით მსოფლიო არქივების საერთაშორისო კვირეულს აღნიშნავს. ეროვნული არქივი ამ დღეს ამჯერად ონლაინ სივრცეში უერთდება. კვირეულის განმავლობაში ნებისმიერ მსურველს შეუძლია უნიკალურ მასალებს ონლაინ გაეცნოს. ეს ფოტოკოლექცია უნიკალურია იმდენად, რომ ფაქტიურად ევროპამ სვანეთი და რაჭა გაიცნო აი ამ ფოტოკოლექციის საშუალებით. არქივების საერთაშორისო დღის აღსანიშნავად იტალიელი ალპინისტისა და ფოტოგრაფის ვიტორიო სელას ამ უნიკალური ფოტოკოლექციის ნახვა ახლა ონლაინ არის ხელმისაწვდომი. ვიდეო კოლაჟი სვანეთისა და რაჭის ამსახველ ეთნოგრაფიული ხასიათის პორტრეტებსა და პეიზაჟებს აერთიანებს. იტალიაში აღმოჩენილი კოლექცია საქართველოს ეროვნულ არქივს 1983 წელს მთარგმნელმა და რეჟისორმა რეზო თაბუკაშვილმა გადასცა. საერთოდ შეყვარებული იყო კავკასიაზე და ესეთი ჩანაწერიც კი აქვს გაკეთებული. მე ისე მიყვარსო კავკასია, რომ სვანეთი ჩემი გული არისო და ამ სიყვარულის ნიშნად თავის ქალიშვილს თინათინი დაარქვა სახელად. არქივების საერთაშორისო ონლაინ კვირეული კიდევ ერთ უნიკალურ ვირტუალურ გამოფენას მოიცავს. ვებ-გვერდზე ნებისმიერ მსურველს აქვს შესაძლებლობა საქართველოს შესახებ საზღვარგარეთის არქივებში დაცულ ექსპონატებს, ფოტოებსა და წერილობით დოკუმენტებს გაეცნოს. არ შეიძლება არ გამოვყოთ საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიის ამსახველი დოკუმენტებით. ასე რომ ეს ვირტუალური გამოფენა დამთვალიერებელს საშუალებას აძლევს ნახოს იმ დიდი მასალის მცირე ნაწილი, რომლითაც წლების მანძილზე მდიდრდებოდა ჩვენი საარქივო ფონდები. ეროვნული არქივის კვირეული იუნესკოს მსოფლიო მეხსიერების რეესტრში შესულ ხელნაწერებსაც დაეთმობა. ანბან დიდი სახარება, საგალობლები, პალიმსესტები და იუნესკოს ბოლო ნომინაციაში წარდგენილი სამფენიანი ქართული სახარება. ახლა კულტურული მემკვიდრეობის ნაწილს წარმოადგენს. მსოფლიო კულტურის საგანძურის სიაში საქართველოს ეროვნულ არქივში დაცული მასალა პირველად 2013 წელს შევიდა. ეს გახდათ ვახუშტი ბატონიშვილის ისტორია სამეფოსა საქართველოსა და მისი ატლასი. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ყველაზე ძველი ქართული კარტოგრაფიული მასალა, რომელიც ჩვენამდე მოაღწია და როგორც სპეციალისტები ხშირად აღნიშნავენ, ეს არის რუკები, რომელიც არაფრთან ჩამოვარდება გვიან შუა საუკუნეებში შექმნილ უცხოურ რუკებს და ბეტის ხშირად ესეთ განსაკუთრებული სისულითაც კი გამოირჩევა. მსოფლიო არქივების საერთაშორისო კვირეული ონლაინ 14 ივნისამდე გაგრძელდება. ის ყველა საიახლეს გაეცნობით ვებ-გვერდზე Imedi news.lt-ში ახლა სპორტის სიახლეების და ამინდის პროგნოზის დროა შეხვდებით ხვალ. გაყვანს. მოგესალმებით. რამდენიმე წუთში გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. კრისტალბეტ ეროვნული ლიგის 10-ვე კლუბმა ტესტირება გაიარა.